არსებობს. არსებობს ნატონა მისი. იგებ. ჩენელელსიტი დაოტია ვერია. ხომ ხატავ, ბიჭო? აკთო. რა ქვია? რა? რა ქვია? რავაჟოცხა. მე მათე. ჰა? მათე. მათე რამეა? 14. თუ გინდა ერთკაი გოგოს გაგაცნობ 16 წარი ანუ კი ქვია. არა ძმა, მყავს შეყარებული. იმას აცხავს მე რა. მეგრე სტადიონზეც კარებში საყენია მე კარი, მაგრამ გოლი ყოველთვის გადის. ეი, ხა ეგრა შუაში იყო. მეგრე გუნდს უთხრის ახალს მომრა ორჯი შეხტა. კაი ხო არ ყანდა. ჩანს ვიდეოში. გოჩი, გოჩი.
ელსი ბიჭო. ელსი. ოპ, ორი წამის კრემს გადავიღებ ზმურად. ვიდეოში ვარ. ვიდეო მიგებ. გამარჯობა ლამაზო. გამარჯობა. შეგიძლია შენ სახელი? არ ვიცი. მაგათ აღმოჩნდა. მე შეგიძლია სახელი. ხო გინდა შაურმა დაწავით. მე არა. როგორ შაურმა ტარანტინო. არა ვაქნი მის მოარვიდა. რა ნავიცი და ეს უკვე გადაგილ გადაგილ გადაგილ. ესე შენ ტაქსი დადიხარ თუ მარშრუტით? არ ვიცი. გოგონა. ტაქსი დადიხარ მარშრუტით თუ მეტროთ? არ ვიცი. მეტრო იყოს რომ ვიცი. არ ვიცი და რა ვიცი და ზეკმია ზეკმია შენია შენია შენია. ეს როგორ ჩემი ნაკადის. ნუ ინსტაგრამი გა. არ ვიცი. ისე რომ ლოგ დაგაფოლოვებთ 1 2 3 4 5 კაც ან და 5 ფოლოვერი ესე მარტივი საქმე არა არა ის თუ დაგაფოლოვს გამიხარდება მაგრამ მაინც კიდია ფოლოვერი ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. დედას ბიცავა. აუ, ჩემი კაი. აუ, რამდენი ვა? უნდა მასვი ხა. ტელეფონი ჩქარა მოი. მოი და. გაშალე, გაშალე. რა ვახარ? შეიძლება. გაშალე, გაშალე, გადავა. გადავა, შეიძლება. სურათი არ გადავა. ალერგია მაქვს. ბიჭო, სურათს არ გადავა. ჩანელს ვაიმე დედა. ეს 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 ეს